წითელი ხიდი 1891 წელი წითელი ხიდი 1910 წელი 1949 წელი 1909 წლის პირველი რკინის ხიდი, რომელიც დღეს წითელი ხიდის სახელითაა ცნობილი, ექსპლუატაციაში 1862 წლის მაისში გაეშვა. მისი მშენებლობის ისტორია საკმაოდ საინტერესო დეტალებს მოიცავს. ამბობენ, რომ წითელი ხიდისათვის საჭირო მასალა იმ ფაბრიკაში დამზადდა, სადაც თავის დროზე ეიფელის კოშკი აიწყო. ოფიციალური წყაროებით ეს ინფორმაცია არ დასტურდება, თუმცა ფაქტია, რომ თავის დროზე არქიტექტორებმა წითელი ხიდისათვის საჭირო მასალა საფრანგეთში შეუკვეთეს. რკინის ხიდის მშენებლობის იდეა 1840-იანი წლების ბოლოს გაჩნდა. ამ დროს ქუთაისი ევროპისა და აზიის დამაკავშირებელ მნიშვნელოვან სატრანზიტო გზას წარმოადგენდა. შესაბამისად საჭირო იყო საიმედო ხიდის მშენებლობა. გადაწყდა, რომ იგი ქალაქის საპირისპირო მხარეს აეგოთ, სადაც რიონის სიჩქარე ძალიან დიდი იყო. ხიდს არ უნდა შეეფერხებინა წყლის მოძრაობა, ამიტომ იგი შუა საყრდენების გარეშე დააპროექტეს. გეგმა თბილისში გაიგზავნა, სადაც მას კავკასიის არმიის სარდლის მოვალეობის შემსრულებელი გენერალ ადიუტანტი გრიგოლ ორბელიანი გაეცნო. ცნობილი პოეტი და საზოგადო მოღვაწე ხიდის მშენებლობას ბოლომდე ადევნებდა თვალყურს. მან რუსი ინჟინრები ჯერ პეტერბურგში, შემდეგ კი საფრანგეთში გაგზავნა, სადაც ერთ-ერთ ქარხანასთან ხიდის კონსტრუქციის აგების კონტრაქტი გაფორმდა. ქარხანას აღებული ვალდებულებების მიხედვით ნაწილები პარიზიდან ოდესაში უნდა ჩამოეტანა, შემდეგ კი ტვირთი ფოთამდე უნდა გადაეზიდათ. ფოთიდან კი მდინარე რიონის გავლით ქუთაისში მოეტანათ. გაზაფხულზე პროექტის განხორციელება საფრთხე დაემუქრა. გემის სახელწოდებით წმინდა ელენე, რომელმაც ევროპიდან ქუთათურთათვის ძვირფასი ტვირთი წამოიღო, შპიკერის გარდაცვალების გამო სამი თვით შეფერხდა. ამასობაში კი მოწვეული პარიზელი მშენებლები სამშობლოში გაემგზავრნენ. ხიდის კონსტრუქცია ქუთაისში 1861 წელს ჩამოიტანეს, თუმცა მისი მშენებლობა გაურკვეველი ვადით გადაიდო, რადგან არავინ იცოდა, ვინ აიღებდა მისი აგების პასუხისმგებლობას. 1862 წელს გაზეთი „კავკაზი“ წერდა. აღმოჩნდა, რომ ხიდის ზოგიერთი ნაწილი საერთოდ არ ჩამოიტანეს. საჭირო გახდა მათი ხელახლა დამზადება მცირე მოძრავ სამჭედლოში. საბოლოოდ, სხვადასხვა პასუხისმგებელ პირთა უშუალო გადაწყვეტილებით ხიდის მშენებლობა ზეინკალ ბრანდს დაევალა, რომელიც იმ დროს საორთქლე ქარხანაში მუშაობდა. გაზეთი „კავკაზი“ წერდა. რიონზე გაიდო მნიშვნელოვანი სიდიდის ლამაზი და ძვირფასი რკინის ხიდი, რომელიც თითქოს დასცინოდა მდინარის სისწრაფესა და სიჩქარეს. ხიდს ექსპლუატაციაში გაშვებამდე რამდენიმე დღით ადრე გამოცდა ჩაუტარდა, რომელიც წარმატებით დასრულდა.